საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ამოცანების ამოხსნა ხისებრი დიაგრამების საშუალებით. თქვათ, ჩვენ ლაშქრობაზე მივდივართ. Да вткват А пунктიდან მისასვლელები ვართ Б პუნქტში. ასარჩევად გვაქვს სამნაირი მგზავრობის საშუალება. ერთი გზა თქვათ იყოს ნავით. მეორე გზა შეიძლება ჩავიაროთ მანქანით და შეიძლება გავფრინდეთ ფრენავით. ხოლო Бდან C პუნქტში, რომელიც ჩვენი დანიშნულების პუნქტია, უკვე მოგვიწევს ან ველოსიპედით გასვლა, ან ფეხით გასვლა. Ოდი დავსვათ ასეთი ამოცანა. რამდენნაირი მარშრუტი არსებობს, რომელთაგან ერთ-ერთი ჩვენ უნდა შევარჩიოთ. თქვათ, შეიძლება ჯერ ადამ ბეში ნავით მოვიდეთ. შემდეგ ველოსიპედით გადავაბათ. ანუ ჯერ ნავი, მერე ველოსიპედი. შეიძლება ჯერ წამოსულიყავით ნავით, მერე წამოსულიყავით ფეხით. ანუ ჯერ ნავი, შემდეგ ფეხით. ანალოგიურად შეიძლება მანქანას გადავობათ ორი მარშრუტი აქეთკენ და თვითმფრინავით მგზავრობას გადავობათ ორი ვარიანტი აქეთკენ. დაუკვირდით, ჩვენს სქემას შეიძლება დაუკავშიროთ ასეთი სქემა. პირველი არჩევანი სამნაირია. ან ნავი, ან მანქანა, ან თვითმფრინავი. მეორე არჩევანი ორნაირია. ანუ თითოეულ პირველ არჩევანს პასუხობს ორი არჩევანი შემდგომ ეტაპზე. საბოლოო ჯამში ვიღებთ 6 სხვადასხვა მარშრუტს. მოდით შევეცადოთ ეს მარშრუტები წავიკითხოთ. მასადამე პირველ ორ წერტილს დავარქვით ნავი და ველოსიპედი, ნავი და ფეხით სიარული, შემდეგ მანქანა და ველოსიპედი, მანქანა და ფეხით სიარული და ბოლოს თვითმფრინავი და ველოსიპედი, თვითმფრინავი და ფეხით სიარული. ამრიგად, ჩვენ აი ასეთი დიაგრამის წყალობით არჩევნები გამოვსახეთ სქემატურად და ბოლო წერტილების რაოდენობა გვაჩვენებს არჩევნების რაოდენობას. მიაქციეთ ყურადღება, რომ თითოეულ ორ პუნქტ შორის მგზავრობა, თქვათ ამ შემთხვევაში 3, ამ შემთხვევაში 2. ერთმანეთზე რომ გადავამრავლოთ, მივიღებთ იგივე რიცხვს. ანუ არჩევანთა ნამრავლი გვაძლევს საბოლოო არჩევნების რაოდენობას. შემთხვევითია ეს თუ კანონზომიერი? მოდით ანალოგიური ამოცანა გავაკეთოთ მეორე ვარიანტი. წარმოიდგინოთ, ჩვენ თქვათ ერთად წავდით მაღაზიაში და უმცროსი დაიგოსთვის ყიდულობთ საჩუქარს. საჩუქრად სურს თოჯინის შეძენა. თოჯინა ოთხნაირი იყიდება. ანუ ოთხი სახეობის თოჯინა. თოჯინა უნდა შევფუთოთ. კოლოფი ორნაირი გვაქვს. ამრიგად გვაინტერესებს, რამდენნაირად შეგვიძლია შეფუთული საჩუქრის არჩევა. მოდი დავიწყოთ ჯერ პირველი არჩევანის გაკეთება. ანუ 4 თოჯინიდან ვირჩევთ მხოლოდ ერთს. ჩვენ შევარჩევთ ან პირველ თოჯინას, ან მეორე თოჯინას, ან მესამე თოჯინას და ან ბოლო მეოთხე ვარიანტს. ანუ გვაქვს 4 არჩევანი. დაუგვირდით? თითეული არჩევანი ორი არსებული კოლოფიდან ერთ-ერთში უნდა შეფუთოთ. ამრიგად თითოეული არჩევანი თოჯინის არჩეული თოჯინის შემდგომ ეტაპზე უკვე ვარჩევთ ორი კოლოფიდან ერთ-ერთს. თითოეული არჩევანის მერე ვაკეთებთ კიდევ ორს. შეამოწმეთ ბოლო წერტილების რაოდენობა. 8. 4 ჯერ 2-ის ნამრავლიც არის 8. ეს არ არის შემთხვევითი, ეს არის კანონზომიერი. როცა არჩევნები ერთმანეთზე დამოკიდებული არ არის, მაშინ საერთო არჩევანი მოცემული არჩევნების რაოდენობის ნამრავლია. მოდით კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გაქვთ შესადგენი ორნიშნა რიცხვი. არაფრით არ ხართ შეზღუდული. მასშტაბები კი გითხება. გამოიყენე ყველა შესაძლებელი ციფრი და შეადგინე ორნიშნა რიცხვი. რამდენი ვარიანტის გაკეთება შეიძლება? ამრიგად ამოცანა დავაზუსტოთ. ჩვენ გვაქვს ორი ადგილი, ათეულების თანრიგისა და ერთეულების თანრიგისა. ციფრები გვაქვს სულ 10. 0, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 და 9. ამ 10 ციფრიდან უნდა შევარჩიოთ ათეულების თანრიგი.
მაგრამ ათეულების თანრიგში ნული თასმა არ შეიძლება, რადგან ორნიშნა რიცხვში ის პირველი თანრიგია. გამოდის, რომ დანარჩენი 9 ციფრი გვაძლევს 9 არჩევანს. ამრიგად ათეულების ციფრისთვის გვაქვს 9 არჩევანი. ერთეულების ციფრი აღარაფრით აღარ არის შეზღუდული, მართლადამე ერთეულების ციფრის არჩევა შეიძლება 10-ვე შესაძლებლიდან. 10 არჩევანი. ნამრავლი არის 90 და ჩვენ გამოვთქვით ვარაუდი. ორნიშნა რიცხვი სულ 90 არსებობს. მოდით შევამოწმოთ ეს. მოდით შევამოწმოთ და ჩამოვწეროთ ყველა შესაძლებელი რიცხვი. დავიწყოთ ერთნიშნიდან, გადავიდეთ ორნიშნებზე და მივიდეთ 99-ამდე. ამის მერე მოდის 100 და ასე შემდეგ. ეხლა მოდი დავაკვირდეთ. ამ წუთში ჩვენ დავითვალეთ ორნიშნა რიცხვების რაოდენობა. ორნიშნა რიცხვებიდან ყველაზე პატარა არის 10 და ყველაზე დიდი არის 99. 1-დან 99-ამდე არის 99 რიცხვი. პირველი 9 რიცხვი ერთნიშნაა. ამრიგად ორნიშნა რიცხვების რაოდენობა იქნება 99-ის და 9-ის სხვაობა. ანუ ზუსტად 90. ამრიგად ჩვენი დათვლის სისტემა ნამდვილად მუშაობს. სწორ პასუხს იძლევა. მოდით კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ. დავსვათ ასეთი ამოცანა. რამდენი სამნიშნა რიცხვი არსებობს? ამრიგად ჩვენ უნდა მოვძებნოთ ყველა სამნიშნა რიცხვის რაოდენობა. ისევ გამოვიყენოთ ორი ხერხი. პირველი ხერხი იყოს ასეთი. მოდით ჩამოვწეროთ ყველა რიცხვის სამნიშნების ჩათვლით. ანუ ჯერ ერთნიშნები, შემდეგ ორნიშნები და შემდეგ სამნიშნები. დაუკვირდით კარგად? ასე. ერთნიშნა რიცხვი არსებობს 9, ორნიშნა წინა ამოცანაში დავითვალეთ, რომ ყოფილა 90, სამნიშნა გვაინტერესებს. 1-დან 999-ის ჩათვლით სულ არის 999 ნატურალური რიცხვი. ერთნიშნა და ორნიშნა მათ შორის არის 99. ამრიგად იმისთვის, რომ იპოვოთ სამნიშნა რიცხვების რაოდენობა, 999-ს უნდა გამოვაკლოთ 99. ამრიგად სამნიშნა რიცხვი ყოფილა 900. იქნებ ხისებრი დიაგრამა გამოვიხენოთ. დავიწყოთ პირველი ციფრის არჩევანით. პირველ ციფრის არჩევანში მონაწილეობს 9 ციფრი. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ 9 გამოსავალი. დავუკვირდით 3, 3 და კიდევ 3. ეს არის ციფრები 1, 2, 3 და ასე შემდეგ მოვა 9-მდე. პირველ ერთიანს გულისხმობ ასეულების თანრიგს, უყურეთ პირველ ერთიანს. მოყვება ათეულების თანრიგის ციფრი. ათეულების თანრიგის ციფრი აღარაფრით არის შეზღუდული, მისი არჩევნის დაწყება შეიძლება 0-დან. ამრიგად ერთიანიდან უნდა გამოვიდეს 10 ცალი გამოსავალი. ხოლო ყოველი ათეულების ციფრისთვის ერთეულების შესარჩევადაც ის ხატავთ 10 ცალ გამოსავალ ღეროს. როგორ ფიქრობთ, რამდენი გამოსავალი ღერო იქნება ამ დიაგრამის ბოლოში, თუკი ყველა მთლიან ამ ნახაზს ზუსტად შევასრულებთ? ძალიან შრომატევადი სამუშაოა, მაგრამ ჩვენ წეღა მივაგენით ძალიან ლამაზ გამოსავალს. თითოეულ ეტაპზე არჩევნების რაოდენობას ვანგარიშოთ. პირველი ციფრის არჩევნის რაოდენობა არის 9, 1-დან დაწყებული 9-ის ჩათვლით. მეორე ციფრის არჩევანი 10-ია, მესამე ციფრის არჩევანიც 10. შესაბამისად რაოდენობა ყოფილა 900. თქვენ შეგამეთახებით, რომ ეს საშუალება დათვლისა ამ კურსორ საშუალებას აშკარად ჯობს თავისი სიმარტივით. კიდევ ერთი ამოცანა ვნახოთ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ კლასში მოსწავლეთა სათათბიროს არჩევნები მიმდინარეობს და ასარჩევია ერთი გოგონა და ერთი ვაჟი. ვთქვათ, თქვენ კლასში არის 7 ბიჭი და ვთქვათ 4 გოგო. არჩევანი მოდით გოგოებიდან დავიწყოთ. პირველ ეტაპზე თქვენ ირჩევთ 4 გოგოდან 1-ს. ცხადია, 4 გოგოდან ნებისმიერი არჩევა შეგიძლიათ. როდესაც გოგონა შერჩეულია, თქვენ იწყებთ ბიჭის შერჩევას. და ბიჭი 7-დან 1 უნდა ერჩიოთ. ამრიგად არჩევანი არის 7. ეს უკვე 3-ია, მე-4, მე-5, მე-6, მე-7. ასეთი 7 თათივით უნდა მოაბათ თითოეულ არჩევანს გოგოებში. გამოდის, დაბოლოებების რაოდენობა იქნებოდა 4-ჯერ 7. ამრიგად
გოგოების და ბიჭების არჩევაშიც მუშაობს იგივე პრინციპი. არჩევანთა რაოდენობები ერთმანეთზე მრავლდება. მოდით კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი ერთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს. არჩევნების რაოდენობების გადამრავლება ხდება მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც არჩევნები ერთმანეთზე დამოკიდებული არ არის. ნებისმიერი გოგონასთვის მეწყვილე ბიჭის არჩევა არ იყო გოგონას არჩევაზე დამოკიდებული. სწორედ ამის გამო ხდება ამ არჩევანთა რაოდენობების გადამრავლება. რა ხდება იმ შემთხვევაში, როცა არჩევანი მომდენო არჩევანი წინ არჩევანზე არის დამოკიდებული? მოდით განვიხილოთ შესაბამისი მაგალითები. მარშასადამე განვიხილოთ ისეთი ამოცანა, რომელშიც ყოველი მომდენო არჩევანი დამოკიდებულია წინ არჩევანზე. დავუსვათ ასეთი ამოცანა. რამდენი არსებობს ისეთი ორნიშნა რიცხვი, რომელშიც ერთეულების თანრიგის ციფრი აღემატება ათეულების თანრიგის ციფრს? კიდევ ერთხელ, რომელშიც ერთეულების აღნიშნული ციფრი აღემატება ათეულების თანრიგის ციფრს? დავიწყოთ ათეულების თანრიგის ციფრის შერჩევით. ვთქვათ, ათეულების თანრიგში შევარჩიეთ ციფრი 1. ეს არის უმცირესი არჩევანი, რომელიც კი შეიძლება, რადგან ნული დაწყება არ შეიძლება. მაშინ მასზე მეტი ციფრი აირჩევა რამდენი? 2, 3, ასე შემდეგ 9. რამდენი ცალი ციფრი წერია აქ? 8. გავაგრძელოთ, ვთქვათ, აირჩიეთ ათეულების თანრიგში 2. მაშინ ერთეულების თანრიგი უნდა დაიწყოს 3-დან. 3, 4, ასე შემდეგ 9. რამდენი აქ არჩევანი? უკვე კიდევ ერთიც ნაკლები, ანუ 7. ასე შემდეგ ჩამოვალ დავლა. გამოდის, რომ ყოველ ახალ არჩევანს მეორე არჩევანი სხვანაირი რაოდენობით ხვდება. ერთიანს დახვდა ვარიანტი 8, ორიანს დახვდა ვარიანტი 7 და გადამრავლებით უკვე ასეთ ამოცანას ვეღარ ამოხსნით. აქ მოხდება აჯამვა. კერძოდ, 3-იანს მოყვება რამდენი ვარიანტი? 9-ია 6-ით. ყოველ ახალ ეტაპზე თქვენ ერთით გიმცირდებათ არჩევანი ერთეულების ციფრში. ასე შემდეგ ჩამოხვალთ ბოლოში და 9-იანს შეესაბამება 0. რატომ? 9-ზე მეტი ციფრი უბრალოდ არ არსებობს, ხო? 9-ს არჩევანი აღარ აქვს მეორე. უკანასკნელი რიცხვი, რომელიც ასეთი იარსებებს, ეს იქნებოდა 99. სხვა რიცხვი უფრო დიდი მასზე აღარ იქნება. და წინ არჩევანი რვიანისთვის გექნებოდათ 1. რამდენი არჩევანი გექნებათ? ახლა თქვენ რომ წარმოიდგინოთ ეს ნახატის სახით, ნახატის სახე ექნება ასეთი. 1-იანს გამოყვება 8 მონაკვეთი. 2-იანს გამოყვება 7 მონაკვეთი. 3-იანს გამოყვება 6 მონაკვეთი და ასე შემდეგ ბოლო იქნებოდა რვიანი, რომელსაც ექნება მხოლოდ 1 არჩევანი. ვარიანტების რაოდენობა აი სწორედ აი ამ არჩევანთა ჯამია. მათი შეკრებით თქვენ მიიღებთ სასურველ პასუხს. კიდევ ერთი ვარიანტი განახილოთ, რომელიც ასეთივე საკმაოდ რთული სქემებით გამოიხატება და რომთა დათვლა მარტივი გზით გადამრავლების საშუალებით ნამდვილად ვერ გეძლდება. ამჯერად ავიღოთ სამნიშნა რიცხვის ამოცანა და სამნიშნა რიცხვში დავაწესოთ ათეთი წესი. უყურეთ, ათეულების თანრიგის ციფრი აღემატებოდეს ასეულების თანრიგის ციფრს 2-ით. ხოლო ერთეულების თანრიგის ციფრი აღემატებოდეს ათეულების თანრიგის ციფრს 2-ჯერ. კიდევ ერთხელ ვანახოთ, 2-ით, ეს ნიშნავს, რომ აქედან აქ რო მოხვდეთ, უნდა დაუმატოთ 2, ხოლო აქედან რომ აქეთ მოხვდეთ, უნდა დაუმატოთ კი არა, გამრავლოთ 2-ზე, რატომ 2-ჯერ აღემატება ერთეულების თანრიგის ციფრი. აბა წარმოვიდგინოთ ახლა რა სიტუაცია გვექნება. პირველი იქნებოდა 1-იანი. 1-იანს ცალსახად მოყვება ვარიანტი, მიხვდეთ? რა თქმა უნდა, 3. რატომ? 1-იანს უნდა დავუმატოთ 2. შემდეგ მოყვება ცალსახად ვარიანტი 6. აი ახლა მე გიკითხებით, დამოკიდებულია თუ არა ეს არჩევნები 1-იანის არჩევანს? რა თქმა უნდა, დამოკიდებულია. რატომ? 3-იანი მივიღეთ 1-იანზე 2-ის მიმატებით, ხოლო 6-იანი მივიღეთ 3-იანის 2-ზე გამრავლებით. მაგრამ რაოდენობა თუ არის დამოკიდებული? აი რაოდენობა დამოკიდებული ნამდვილად არ არის. რატომ? ყოველ ერთიან შეესაბამება თითო-თითო არჩევანი ათეულებისა და ერთეულების თანრიგის ციფრისა. ორიანის შემთხვევაში შეგვექნებოდა 5 და
და უკვე აღარაფერი. რატომ? იმიტომ რომ ხუთიანი სოზე გამრავლებით ჩვენ ვიღებთ ორნიშნა რიცხვს და არა ციფრს. 10-იანი არ შეიძლება ეწეროს ერთეულების თანების ციფრში. ამრიგად არჩევნები შეზღუდულია და ჩვენ გვაქვს ერთადერთი საშუალება 126. ეს ეს ხისებრი დიაგრამა, უღოთ ამ შემთხვევაში ის ძალიან მწირია. წინა შემთხვევაში ის იყო ძალიან ფუნფულა ხის მსგავსი, ხოლო მეორე შემთხვევაში ის არის ძალიან ღარიბი, თითო-თითო ღერო გვაქვს ყოველ ახალ გადათვლაზე. მოდით ერთი ძალიან საინტერესო ამოცანა ამოვხსნათ. წარმოიდგინეთ, ჩვენ ფესტრებით ჭადრაკის ტურნირს, სადაც ყოველი წყვილი მოჭადრაკეებისა ერთმანეთთან მხოლოდ ერთ პარტიას თამაშობენ. თქვათ, ჩვენ 6 მოჭადრაკე ყავს ტურნირში. რამდენი პარტია შედგება ამ ტურნირში სულ? როგორ ამოხსნათ ეს ამოცანა? მოდით გადავნომროთ ჩვენი მოჭადრაკეები. 1, 2, 3, 4, 5 და 6 იყოს ამ მოჭადრაკეების ნომრები. რამდენ პარტიას თამაშობს პირველი მოჭადრაკე? თუ ანგარიშს მით დავიწყებთ. პირველმა მოჭადრაკემ უნდა ითამაშოს მეორესთან, მესამესთან, მეოთხესთან, მეხუთესთან და მეექვსესთან. ხო მართალია? ანუ პირველმა უნდა ითამაშოს 5 პარტია. ეხა დავიწყოთ მეორის თამაშების დათვლა. მეორეს პირველთან უკვე ნათამაშები აქვს, ამიტომ მეორის დათვლა ჩვენ დავიწყებთ მესამესთან მისი შეხვედრით. მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. ახლა მესამე. მესამის პირველთან თამაში უკვე დათვლილია. მესამის მეორესთან თამაში უკვე დათვლილია. ამრიგად მესამის თამაშების დათვლას ვიწყებ მეოთხე მოთამაშესთან მისი თამაშით. სამი ცალი. მეოთხე დაუკვირდით კარგად. მეოთხის პირველთან თამაში, მეოთხის მეორესთან თამაში და მეოთხის მესამესთან თამაში უკვე დათვლილი იყო. ამრიგად მეოთხის ათვლას ვიწყებთ მეხუთესთან და მეექვსესთან მისი დათვლით. ხოლო მეხუთეს ერთადერთი პარტია მისი შეხვედრა მეექვსესთანო დაითვალოთ. მეექვსეს ცალკე აღარაფერი შევდა სათვლელი. მიზეზი ყველა სხვა მოთამაშესთან მისი შეხვედრა უკვე დათვლილი გვაქვს. ასეთი სახის დიაგრამის შედგენის დროს ჩვენ იძულებულები ვართ შევკრიბოთ რიცხვები. რომელი რიცხვები? ნულის შეკრებას აზრი არა, 1-ის, 2-ის, 3-ის, 4-ის და 5-ის. შეიძლება თუ არა ამ ამოცანის ოდნავ უფრო იოლი ხერხი გაკეთება. ალბათ კი. მოდი დავთვალოთ ასეთი გზით. სულ გვაქვს 6 მოთამაშე. თითოეულმა უნდა ითამაშოს თითოეულ დანარჩენთან მხოლოდ ერთი პარტია. დავუკავშიროთ ეს ამოცანა ორნიშნა რიცხვის ჩაწერასთან. პირველად გზა ჩავწეროთ იმ მოთამაშის ნომერი, რომლიდანაც ჩვენ ვითვლით ამ პარტიას. ცხადია, აქ არჩევანი გვექნება 6. რადგან ათვლა შეიძლება ნებისმიერი მოჭადრაკიდან დავიწყოთ. მეორე მოთამაშე უკვე გარდა იმ პირველი შერჩეულისა ნებისმიერი სხვა შეიძლება იყოს. ამრიგად არჩევანი იქნება 5. 6 - 5 რომ დაგვეთვალა, მივიღებთ 30-ს. მაგრამ 30 პარტია აქ ნამდვილად არ არის. თქვენ რომ შეკრიბოთ მოცემული რიცხვები, 15-ს მიიღებთ. რატომ? საქმე იმაშია, რომ აქ აი ესეთი დათვლის დროს ჩვენ ერთი და იგივე პარტია ორ გზით გვაქვს დათვლილი. რატომ? მაგალითად შეხვედრა, რომელშიც თამაშობს მეოთხე და მეხუთე მოთამაშე, ჩვენ ერთ გზით დავითვალეთ ეს პარტია რიცხვი 45-ით და მეორე გზის იგივე პარტია დათვლილია რიცხვი 54-ით. რატომ? ორივე შემთხვევაში ეს არის პარტია მეოთხე და მეხუთე მოთამაშეს შორის. გამოდის, რომ ასეთი ნამრავლის დროს პარტიების რაოდენობა ორკეცდება. ანუ ეს არის ორჯერ მეტი რიცხვი, ვიდრე ჩვენ გვჭირდება. შესაბამისად, მოცემულ ნამრავლს ყოფთ 2-ზე და მივიღებთ 15. შეკრიბეთ მოცემული რაოდენობები და თქვენ ზუსტად 15-ს მიიღებთ. შეიძლება თუ არა გაყოფის გარეშეც ასეთივე გადამრავლებით ანალოგიური ამოცანის გაკეთება. განვიხილოთ კიდევ ერთი ამოცანა. თქვა, თქვენ მართავთ საფეხბურთო ჩემპიონატს, რომელშიც მონაწილეობს 8 გუნდი. მე დაგიზუსტებ საფეხბურთო ჩემპიონატის ჩატარების წესს. ყოველი გუნდი ხან მასპინძლობს სხვა გუნდს და ხან სტუმრობს მეორე გუნდს მისსავე მოედანზე. ამრიგად, ამ შემთხვევაში ჩატარებული თამაშების რაოდენობა ჩვენ შეგვიძლია დავთვალოთ ასეთი გზით. მოდით ისევ ორნიშნა რიცხვს დავუკავშიროთ. ოღონდ პირველი ჩაწერილი ციფრი მიგვითითებდეს მასპინძელს, ხოლო მეორე ციფრი მიგვითითებდეს სტუმარ გუნდს. მასპინძლის ნომერი ცხადია შეიძლება შეიცვალოს 1-დან 8-ის ჩათვლით ნებისმიერ.
ანუ არჩევანი გვაქვს 8. მოდით გავშიფროთ ეს როიანი. ნებისმიერი გუნდი ადრე თუ გვიან გამოდის მასპინძლის როლში. რამდენი სტუმარი ეყოლება ნებისმიერ გუნდს? ნებისმიერ გუნდს ეყოლება ერთით ნაკლები სტუმარი, ვიდრე არსებობს გუნდის საერთოდ. რატომ? თვითონ თავის სტუმარი ცხადია ვერ იქნება. ამრიგად სტუმრების რაოდენობა უკვე ითვლება 7-დან. მართლადამე ასეთი წყვილების რაოდენობა არის 56. მოდით დავრწმუნდეთ ჩვენს ისტორიაში ხისებრი დიაგრამის შედგენით. ვირჩევთ მასპინძელს. მასპინძლების შესაძლო შემთხვევები 8. თითოეულ მასპინძელს შეურჩიოთ თავისი სტუმარი. სტუმარი ცხადია იქნებოდა. ერთის გარდა უყურეთ ერთი თავის სტუმარი არ იქნებოდა, ამიტომ 2-დან იწყება. 2, 3, ასე შემდეგ 8. თვითონ 2-ს სტუმარი 1-დან დაიწყება, მაგრამ გამოვტოვებთ 2-ს, აქ უკვე 3 იქნება, ასე შემდეგ 8. ერთიც ნაკლები ყოველთვის. ეს ნომერი უნდა გამოვტოვოთ შემდეგ არჩევანზე. გამოდის ზემოთ იქნებოდა 8 ცალი, თითოეულს ამ 8-დან ექნება 7 გამოსავალი, 8 + 7 2 პასუხია. რა შეიცვლება ამ ამოცანაში, თუ ჩვენ ერთ პირობას შევცვლით? მხოლოდ ერთს. ყოველი წყვილი გუნდებისა მხოლოდ ერთხელ შეხვდეს ერთმანეთს. რა შეიცვლება ამ დროს? თქვენ შეგიძლიათ ეს ამოცანა ასე გადააკეთოთ. სტუმარ მასპინძლობის მომენტი მოვაშოროთ ამოცანას და წარმოიდგინეთ, რომ ყველა ეს გუნდი თამაშობს ერთ ნეიტრალურ მოედანზე. მაშინ ეს ამოცანა ძალიან დაემგვანება წინა ამოცანას. და ეს 56 იქნება გაორკეცებული რაოდენობა იმ რიცხვისა, რომელსაც ჩვენ ვეზებთ. ამრიგად სწორი პასუხის მისაღებად დაგჭირდებოდა 8-ისა და 7-ის ნამრავლის განახევრება და მივიხედით 28-ს. მე მგონი დარწმუნდით იმაში, რომ ხისებრი დიაგრამების საშუალებით ასეთი ამოცანების ამოხსნა საკმაოდ სახალისოც არის. თქვენ სახელმძღვანელოში ასეთი ამოცანები მრავლად მოიძებება. კიდევ ერთხელ ჩვენ განვიხილეთ დღეს ამოცანების ამოხსნა ხისებრი დიაგრამების საშუალებით, განვიხილეთ სხვადასხვა ტიპის ამოცანა. მე მგონია იმედი მაქვს, რომ თქვენ გესიამოვნოთ დღევანდელი თემატიკა. გემშვიდობებით, ისურვებთ წარმატებებს.